პატარა ცერემონია, ასე ქვია თანამედროვე ფრანგი ქორეოგრაფის ბალეტს, რომლის თბილისური პრემიერა ზაქარია ფალიაშვილის სახელობის ოპერისა და ბალეტის თეატრის სცენაზე შედგა. დადგმაზე მეთქი ვალერსკი ქართულ დასთან რამდენიმე კვირის განმავლობაში მუშაობდა. ბალეტი 16 მოცეკვავისთვის შეიქმნა. მუშაობა პირველად მოუწია. ის საქართველოში რამდენჯერმე ჩამოვიდა იმისთვის, რომ ქართველი მოცეკვავეების შესაძლებლობები ენახა და ბალეტზე მათთან ერთად ემუშავა. თბილისური პრემიერისთვის მეთქი ვალერსკიმ სპექტაკლში ახალი ელემენტებიც დაამატა. პრემიერას სპექტაკლის ავტორიც დაესწრო. ამ სცენაზე დღეს საღამოს გქონდა პრემიერა. ეს დიდი დღეა და რა თქმა უნდა ვნერვიულობდი. ქორეოგრაფიასა და სცენოგრაფიაზე ქართველ დასთან რამდენიმე კვირის განმავლობაში მუშაობდით. აღტაცებული ვარ ქართველი მოცეკვავეებით და ბედნიერი ვარ, რომ მათთან მიმუშავე. ფიქრობ, საკმაოდ საინტერესო დადგმა გამოგვივიდა. ეს არის არაჩვეულებრივი გადმოცემა იმის მუსიკის, პლასტიკის, ფიზიკური სილამაზის, ყველაფერი ერთად არის შერწყმული თანამედროვე ბალეტში. ძალიან მიხარია, რომ გვაქვს ესეთი რეპერტუარი. პატარა ცერემონია მეთქი ვალერსკიმ 2011 წელს დადგა და მისი საპრემიერო ჩვენება ქალაქ ვანკუვერში შედგა. ბალეტი 16 მოცეკვავისთვის შეიქმნა. მასში გამოყენებულია მოცარტის, ბელინის, როჯერსის, ჰარტისა და ვივალდის მუსიკა. დადგმაში მხოლოდ შავ-თეთრი ფერის კოსტუმები და დეკორაციაა გამოყენებული. 3 კვირი მუშაობ ამ პროექტზე, რაც გვაქვს ახლა და ძალიან ბევრი სხვადასხვა პროგრამა. აი რაც არის სპექტაკლი, ყველა არის სხვადასხვა. და გამოვიდა ძალიან საინტერესო. ძალიან მიხარია, რომ ჩვენი დასი ართმევს თავს ძალიან კარგად ამ გამოწვევას, როგორც ხედავთ, მაყურებელი ვერ ფარავს აღფრთოვანებას და მნიშვნელოვანია ისიც, რომ ამ ხარისხის სპექტაკლი თბილისის ოპერის და ბალეტის თეატრში მუდმივ რეპერტუარში დარჩება. პატარა ცერემონიის პრემიერის გარდა ზაქარია ფალიაშვილის სახელობის ოპერისა და ბალეტის თეატრის სცენაზე მაყურებელმა ირჟი კილიანის დადგმებიც ნახა. დაცემული ანგელოზი, პატარა სიკვდილი და სარაბანდა, რომელიც პირველად განახლებულ თეატრში 2016 წელს დაიდგა. კილიანის პროგრამაზე ქართულ დასთან ერთად უკვე მეოთხე წელია ქორეოგრაფის უცვლელი ასისტენტი, მსოფლიოში აღიარებული ჩეხი ქორეოგრაფი პატრიკ დელროი მუშაობდა. ქართულ მოცეკვავეებთან ერთად მე დაცემულ ანგელოზზე ვიმუშავა. უკვე მეორედ ვიმყოფები საქართველოში და ქართულ დასთან მუშაობისას მე გავატარე საუცხოო დრო. ასევე პატრიკ დელროისთან ერთად მუშაობდი პატარა სიკვდილზე. Now a woman's brain is very different. They can connect. თანამედროვე ქორეოგრაფიული საღამო თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრში დღესაც შედგება. მეთქი ვალერსკის ერთმოქმედებიანი სპექტაკლი კი საბალეტო დასის მუდმივი რეპერტუარის ნაწილი გახდება.